მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2411 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 135 850 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 15 000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2411. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღებელიანი და მომგებიანი და სანამ ჩამოვარდება ჩვენი პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება. ვნახოთ გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 28. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. ყურადღებით გადაამოწმეთ თქვენი შემხაზული ციფრები თქვენს ბილეთებში. მაშ ასე მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 15. 28 და 15 ორი ბურთი უკვე ცნობილია. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ორი რიცხვის დამტხოვის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. მესამე ბურთის ჯერია, ვნახოთ რა იქნება. და მესამე ციფრი არის 8. 28, 15 და 8. საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მეოთხე ბურთიც გზაშია და ეს არის 10. 28, 15, 8 და 10. მეხუთე ბურთის ჯერია. და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 27. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 28, შემდეგ 15, 8, 10 და 27. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2411 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღებელიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია ათამაშებს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 135 000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 2 მილიონ ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 597-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.